ქართულთა განმანათლებლისა და მუსიკულთა სწორის წმინდა ნინოს მშობლების, ღირსი ზაბულონისა და სოსანაშე სახე ცნობებს, მხოლოდ ქართულ წყაროებში თუ ამოვიკითხავთ. მათი ამბავი ქართული ჰაგიოგრაფიული თხზულების წმინდა ნინოს ცხოვრების რამდენიმე რედაქციამ შემოგვინახა. არსებობს ნინოს ცხოვრების უძველესი რედაქცია, რომელიც არის მეცხრე საუკუნის. ეს არის ეგრეთ წოდებული შატბერდულ ჭელიშვილი რედაქცია, მაგრამ მეცნიერების ვარაუდით შედეგი არის ლიტერატურული გადამუშავებისა ძველი ტექსტისა, რომელიც უნდა იყოს მეოთხე საუკუნის პირველი ნახევრის. უბრალოდ ჩვენ ვიცით ასე, რომ პირველი რედაქცია, უძველესი რედაქცია, რომელიც ჩვენამდე მოაღწია, არის მეცხრე საუკუნისა. შემდეგი რედაქცია უკვე ლეონტი პროვალს მიეკუთვნება. Да, შემდეგი უკვე მიეკუთვნება არსენ იყალთოელს. შემდეგ უკვე უცნობი ავტორის რედაქცია გვაქვს, მე-13 საუკუნის რედაქტორისა და გადამწერის, რომელიც არის წმინდა ნინოს ასევე რედაქცია და მე-5 ნიკოლოზ გულაბერიძის საკითხავი სვეტისა ცხოველისაი, რომელიც ასევე ითვლება წმინდა ნინოს ცხოვრების რედაქციაში. თითქოს ჩვენ ამ რედაქციას ვეყრდნობთ, როდესაც ვსაუბრობთ ნინოს ცხოვრებაზე და ვსაუბრობთ წმინდა ზაბულონსა და წმინდა სოსანას შესახებ. წმინდა ზაბულონი კაბადოკიაში მესამე საუკუნის ბოლოს წარჩინებულ ოჯახში დაიბადა. მისმა მშობლებმა ვაჟს ბავშვობიდანვე უფლისა და მოყვასი სიყვარული ასწავლეს. იმ დროს კაბადოკიაში ქართველური ტომები მრავლად ცხოვრობდნენ. ამიტომ ზოგიერთი მეცნიერის აზრით წმინდა ზაბულონი სწორედ ქართველთა ტომიდან უნდა ყოფილიყო. წმინდა ზაბულონი იყო ღვთისმოშიში, იყო მონახვთისა, იყო მთავართა შესაბამი, იყო ადამიანი, რომელსაც ეწოდება სიბზნით სრული, ღვთისმოშიშებით სრული. ეს ისეთი ეპიტეტებია, რომელიც, რა თქმა უნდა, ძალიან გამორჩეული რომ არის ადამიანი და აი სულიერად ძალიან ამაღლებული, შეუძლებელია, რომ რომელიმე, თქვა წმინდანის შესახებ ნახმარი იყოს მსგავსი ეპიტეტი. წმინდა ზაბულონი, როდესაც სრულწლოვანი გახდა, სამხედრო სამსახური გადაწყვიტა და ამ მიზნით რომში ჩავიდა. იმხანად რომის იმპერიას მაქსიმიანე მართავდა. სულ მალე სიმამაცით გამორჩეული ზაბულონი ჯერ იმპერატორის არმიაში მიიღეს, შემდეგ კი მხედართ მთავრობაც უბოძეს. ნიჭიერმა მეომარმა წარმატებული ლაშქრობებით სახელი მალე გაითქვა. სწორედ იმ დროს რომის იმპერიას ბრანჯები აუმხედრდნენ. წმინდა ზაბულონის გამჭრიახე მეთაურობით რომაელთა არმიამ მტრის აჯანყება ჩაახშო. ბრანჯები დამარცხდნენ. ჩვენ შეხვდებით ესეთ მოსაზრებას, რომ ბრანჯნი არიან ფრანგნი. ასეთი არსებობს, რა თქმა უნდა, შედარებით გაბატონებული ესეთი მოსაზრება. თუმცა ფრანგები არის ესეთი მოსაზრებაც, რომ ესენი იყვნენ გალები. მაგრამ ჩვენ ვიცით ისტორიულად, რომ გალები იყო უძველესი მოსახლეობა იმ ტერიტორიისა, სადაც ახლა საფრანგეთია. ანუ ესენი იყვნენ უძველესი ტომები, მაგრამ იმ ტერიტორიაზე, სადაც საფრანგეთია, მარტო საფრანგეთის ტერიტორიაზე არ ცხოვრობდნენ ისინი. ჩრდილოეთ იტალიაში ცხოვრობდნენ. ანუ ეს იყო უძველესი ტომი. და ამიტომაც რამდენად შეიძლება მათი იდენტიფიცირება ფრანგებთან, ცოტა რთული საქმეა. აჯანყების ჩახშობის შემდეგ წმინდა ზაბულონმა ბრანჩთა მეფე და მთავრები შეიპყრო და რომის იმპერატორს მიუყვანა. მაქსიმიანემ მათ სიკვდილი მიუსაჯა. მაშინ ტყვეებმა წმინდა ზაბულონს ცრემლი შესთხოვეს, ჯერ უფლება მოგვეცი, რომ ქრისტეს ჯული მივიღოთ და სიკვდილით მხოლოდ ამის შემდეგ დაგვსაჯეთო. წმინდა ზაბულონის ღვაწლი, რა თქმა უნდა, არ შემოიფარგლება მხოლოდ ამხოლოდ იმით, რომ მან გაიმარჯვა, თქვა, ფიზიკურად. როგორც ჩანს, ღვთისმხედველია იმაში, რომ სწორედ ის მხედართ მთავარი ყოფილიყო ზაბულონი, რომელიც, თქვა, მას დაამარცხებდა. აი როგორი ქადაგების ძალა უნდა ქონოდა მას, რომ შესაძს დამარცხებულ ადამიანებს უქადაგებ. როგორი ძალა უნდა ქონოდა მის სიტყვას, რომ ესე იგი, როგორ დაემორჩილენ მას, როგორ შეუდგნენ ქრისტიანობას. დაატყვევებული მეფე და მთავარი, მიუხედავად იმისა, რომ ისინი სიკვდილს ელოდებიან, ისინი ზაბულონისგან იმას კი არ ითხოვენ, რომ გადაგვარჩინეთ, იმას ითხოვენ, რომ ოღონდ შენ მოგვეცი იმის საშუალება, რომ ჩვენ მოვინათლოთ ქრისტეს ჯულზე, ხოლო შემდეგ მათ იმდენად დარწმუნებული იყვნენ იმაში, რომ ის მაინც მოკლავდნენ, მაინც აღსრულებოდნენ, მათ შეიმოსეს სამკვდრო ტანისამოსი, შეიმოსესო და თავი მოუდრიგეს, ახო უნდათ მოუდრიგეს თავი მახვილსო. ანუ აქ ის კი არ იგულისხმება, რომ მაგალითად თავი გადაირჩინეს მათ ამონად, ისინი დარწმუნებული იყვნენ იმაში, რომ მაინც, ასე ვთქვათ, იმპერატორი შეასრულებდა მის ბრძანებას, მოგახსენებათ, რომ ეს იმპერატორები თავის ბრძანებას ასე ადვილად არ გადადიან. და როგორც ამბობს წყარო, ისინი როდესაც შეხედა წმინდა ზაბულონმა, როგორც ცხოვრები ისე მოედრიკათ თავნიო მათო, ანუ ატირდა ის და მივიდა იმპერატორთან და გამოითხოვა ისინი. შემდეგ რაც მოხდება, ვიცით, რომ როგორც მოინათლებიან ისინი
წმინდა საბოლოოს ხელით ასევე ეზიარებიან ქრისტეს ის და ხორცს. აქ რა თქმა უნდა წმინდა საბოლოოს ხელის მომართვაში არის გულისხმობა ის რომ თვითონ ნათლავს მას, რა თქმა უნდა ეს იგულისხმება რომ ეს არის სულიერი მათემატიკა მაქრისტიანებელია მათი რა თქმა უნდა ნათლია. წმინდა ზაბულონის თხოვნით იმპერატორმა ტყვეები შეიწყალა. ბრანჯების თხოვნით წმინდა მხედართ თავარი მათ სამშობლოში გაყვა და იქ უამრავი ადამიანი ქრისტეს ჯულზე მოაქცია. აქ რა თქმა უნდა ხაზი ესმება იმას მის საოცარ მოციქულებრივ ღვაწლს. აი მის დამოკიდებულებას ამ ტყვეებისადმი ადამიანებისადმი. ის ადამიანები მას ეუბნებიან სანამ თქვათ მოექცეოდნენ ქრისტიანობაზე რომ ჩვენ თუ შეგვიყვან ჩვენს ეკლესიაში ჩვენ თუ მოგვცემ ის საშუალებას რომ მოვინათლოთ, მაშინ ჩვენს შეკვდილში შენ ბრალი აღარ გეკდება. ასეთ საოცარ სიტყვებს ეუბნებიან და როდესაც გაყვება მერე მათ ზაბულონი 10 დღის განმავლობაში ინათლებიან ისინი, შემდეგ წირვასაც დააყიდებენ, მღვდლებს გამოითხოვს, რა თქმა უნდა, პატრიარქისაგან ზაბულონი და ეზიარებიან ყველანი ქრისტეს ისა და ხორცს. ან რაღაცა საოცარი მოვლენებს აქვს აქ ადგილი. წმინდა ზაბულონმა სამხედრო სამსახური დატოვა. იერუსალიმში წავიდა და მთელი თავისი ქონება გლახაკებს დაურიგა. მალე უფლის რჩეული იერუსალიმის პატრიარქ იუბენელს დაუახლოვდა და მასთან მსახურება დაიწყო. იქ მან პატრიარქის და სათნოებით გამორჩეული სოსანა გაიცნო და მასზე დაქორწინდა. რა შეხება წმინდა ნინოს მეორე მშობელს სოსანას, როგორც ჯამწყაროებიდან ვიგებთ, ის თავდაპირველად იყო სარა ბეთლემელის მორჩილებაში. ეს სარა ბეთლემელი არის შენსთან ქალბატონი, რომელსაც სხვადასხვა წყაროში სარა ნეაფორის ეწოდება. ეს არის ადამიანი, რომელიც ეწოდებული არის ქრისტეს აღფლავის მცველად. წმინდა ზაბულონი რომ არ ყოფილიყო გამორჩეული პიროვნება, რა თქმა უნდა, იერუსალიმის პატრიარქი მას თავის დას არ მიათხოვებდა. ხო, მან მაშინ დაინახა ეს ადამიანი, რომელიც იყო მართლაც როგორც ამბობს წყარო ღვთისმოში შეპით და სიბზნით, იმენად სრული პიროვნება, რომ მან თავისი და მიათხოვა. სწორად შემდეგ ისინი ჩამოდიან კაბადოკიაში. კოლავ, ესე იგი, სადაც არის სამშობლო ზაბულონისა. კაბადოკიაში ღვთისათნოცოლ ქმარს ქალიშვილი ნინო შეეძინა. ღირსი ზაბულონი და სოსანა ასულს ღვთისმოში შებითა და სიყვარულით ზრდიდნენ. თავად წმინდა ნინო დედას ასე იხსენებდა. აღმზარდამე დედა მან ჩემამან წიახთა შინათვისთა, მსახურებასა შინა გლახაკთასა და დღე და ღამე დაუცადებლად. როდესაც წმინდა ნინო 12 წლის გახდა, მისმა მშობლებმა ყველაფერი გაყიდეს და იერუსალიმში წავიდნენ. წმინდა ზაბულონმა პატრიარქ იუბენალისგან კურთხევა მიიღო და მეუღლეს განეშორა, რადგან მას დარჩენილი ცხოვრების უდაბნოში გატარება უნდოდა. დამშვიდობებისას მან ერთადერთი ასული გულში ჩაიკრა და ასე დაარიგა: შენ ხოლო ასულო ჩემო, ესე რა დაგიტეოფ ობლა ჩემ გადამიგა, თუ ალავ შენ მამასა ზეცათასა და ყოველთა მზრდელსა ღმერთსა. რამე თუ იგი არს მამა ობლთა და მსაჯული ქურივთა, ნუ გეშინი შვილო ჩემო, ხოლო შენ მარიამ მაგდანელისა შური აღიღე ქრისტეს სიყვარულისათვის და დათამათ ლაზარესთა. და უკე თუ შენ ეგრეთ შეიყოა, რო იგი ვითარცა მათ შეიყოარეს, მან ეგრეთვე მოქცეს შენ ყოველივე, რაცა ითხოვო მისგან. იერუსალიმის პატრიარქის იუბენალის კურთხევით, ლოცვა კურთხევით, უდაბნოში წავიდა სამოღვაწეოდ. ზაბულონი ხოლო სოსანა წავიდა, აი იმ გლახაკი, ასე ვთქვათ, გაბატონყოფი ქალების მომვლელად. მთელი თავისი დარჩენილი ცხოვრება მან მიუძღვნა ამ სათნოებას, რომელიც არის გაჭირვებულების და გლახაკების და რაღაც ისეთი ხორცი და შეჭრებული ადამიანების მოვლაპატრონობას. კიდევ ერთხელ წერია მათ შესახებ, რომ მათ მთელი ქონება დაურიგეს გლახაკებს და თავადაც მთელი ცხოვრება ემსახურებოდნენ მათ. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელმა ეკლესიამ ღირსი ზაბულონი და სოსანა წმინდანთა დასში შერაცხა და მათი ხსენების დღეთ ძველი სტილით 20 მაისი, ახალი სტილით კი 2 ივნისი დაადგინა.